Më ke sa me vitë me ko prebo. Ahla qërë tili shviti sa tia. Am të të salë të kita, kam u edhi. Am kuala pes urat dhe pas në mi akcët. Një nda u prëm një shnelani, ragaca gjitë kërë. E se gji. Arvici, të kuen hartë të uara në zia repi. Aj am tili së sakralo pas. Ragazza, ისეთი დიდებული, ისეთი საოცარი, ისეთი წმინდა. Როგორც დღეს არც მონაკვეთში არ არის. Aj am sakralurobas, me chema Eva Maziara. Bavshobashi, rotsa patara viqavi, me tviton qolavtvis ase azvedgebodi da aj am qolavtvis am saotsrebis natsili viqavi. Magram rotsa gavizarde, qolavtvis ise dros viqvebti, da vtovebti. Vtovebti aj am zalyan jepas dros. Ცილში ვატარებდი. Და როცა ორსულად ვიყავი ევაზე, მაშინ მქონდა სასწაულის სურვილი. Მე ღვიძებოდა დილას 5-ზე, 6-ზე. Როცა ჯერ კიდევ ბინდია, როცა თენდება. მე ძალიან მეშინია, საერთოდ ღამე, ანუ ღამის სიგნალის მეშინია. Და როცა სიგნალში შედის სინათლე დილას აი გჩნდება იმედი და როცა განთიადი მოდის ეს საოცარი სიცოცხლის ენერგია რომელიც არასდროს არ არის რომელიც არის მხოლოდ ახლა ლევის ხეები და ეს არის ლევის ბავში რომელიც სოფელში გაიზარდა ცნობს ხეებს უმეტესობას და როცა ევაზე ვიყავი, უცლოდ გებოდი ადრე გამოვდიოდი გარეთ. ზამთარიც იყო. აი ეს მეცვა ხოლმე. მითხრა ჩემში მეგრძნო, ჩემში შემეშ, აი ეს საოცრება რაც აქ არის. ამიტომ არ შემიძლია იმის გაფიქრება, რომ შეიძლება მე ვიცხოვრო. შეიძლება მე ვიცხოვრო. ბინაში გამოკეტილი სადაც მექნება თუნდაც პატარა ეზო ეს რა სადაც მექნება თუნდაც პატარა ეზო აი ეს ჩემთვის წარმოუდგენელი მინდა სახლი სადმე ქალაქთან ახლოს ეს ჩემი ფიშუნი არ არის ეს მოდი ხომ ჩემი ფიშუნი არის დასკნოპის წავს სადაშორის. მინდა მქონდეს ჩემი მიწა, ჩემი ეზო, ჩემი სახლი. ბოლოდი ადამიანები ხა ალბათ იტყვიან, რომ ამას იმიტომ ამბობს, რომ უნდა ვინმე სახლი უყიდოს, არასდროს არაფერი მიტყვია იმის გამო, რომ ვინმე რამე მიყიდოს. უბრალოდ მე თქვენ გისიარებთ იმას, რაც ჩემია, რაც მიყვარს, რაც გულს და სულს მივსებს. ეხლა ძა გავიღვიძე, გათენდა. ევას ჯერ კიდე ძინოსა შემეძლო, კიდე დამეძინა, მაგრამ არ შემეძლო, არ გამოსულიყავი. და აი ამ ყველაფრით არ დამტკბარიყავი. აი ამ საოცრებით, ამ საკრალური გარემოთ, აი აქ ვივსებით ენერგიით, სიცოცხლის ენერგიით. ჩვენის ქესისთვის დამახასიათებელი საჭირო ენერგიით, დედობის, ქალობის, სიყვარულის. მე არ შემიძლია ამასთან კონტაქტის გარეშე. აი ეს არის ის მწვანილები, რომელიც დაიდა ჩემთან დაარგო.
ესენი არის ვარდები, რომელიც ძალიან დიდ წვალებს წვალებით, მაგრამ არ ხარობენ. ეს არის პომიდორი, ისინი გოგრები და პალმა. ეს რა ვიცი, რაღაცა არის, რის სახელიც არ ვიცი, რასაც უდებენ ხოლმე იმას მწნილებს. ეს არის ალუჩის ხე, რომელიც გოგონებს გახმა, მაგრამ თურმე არ გახმა. აქაც პომიდორები გვაქვს. ეს ნახეთ, ლამაზი ლამაზი ყვავილები. აი, პომიდორი. ჩერი. აქაც ყვავილები არიან. ამათმა უკვე დაიყვავილეს. მე აქ ვიჭედი და აი ამ ხეთზე ვგიშდებ უბრალოდ. შენებენ სახლს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ხეებს არაფერს უძლავენ. ეს არის ჩემი ბალი, ჩემი ჭერამი და აი ეს კიდე არის ვერხვი. უზომოდ მიყვარს ეს ხეები, სულს მიხარებენ. ეს ნაძვიც იქით კიდე არიან, აქედან არ ჩანს უბრალოდ არ ყოფნ. ჩემი სიმაღლე გამოჩნდა ოცა. ახალდე ნახეთ კიდე არის ვერხი ერთი, აი ნახეთ რა ლამაზია ჩემ დილას გიგზავნით მეგობრებო, გიგზავნით აი ამ სასწაულს თუ თქვენ დღეს დიდ ხანს გეძინათ და ეს საოცრება არ გინახავთ, ამის მონაწილე არ ყოფილხართ. იგზავნით, რომ დატკბეთ და რომ შეიძლებოდეს ამ ჰაერის და ამ სუბნელის გამოგზავნა, ამასაც გამოგიგზავნით. წყინვალებ დღეს ისურვებთ. მოგესალმები ძვირფასებო დილა მშვიდობისა, როგორ ხართ, როგორ გიკითხოთ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით მოკლე. ესე იგი, რა მინდა? ძალიან მომინდა შვრიის პეჩენიები. მაქვს ასეთი შვრია. ნახეთ, ეს არის მსხვილი. ხო, და ძალიან გემრიელი შვრიის პეჩენიების რეცეპტი ვიცი, ამიტომ მინდა თქვენთან ერთად გავაკეთოთ დღეს დილას. მე მგონი საკმაოდ საინტერესო იქნება, მე ძალიან მიყვარდა ხოლმე ბავშვი როცა ვიყავი, ამიტომ მე აღარ მქონია ეს ემონება, ყოველთვის მე ვამზადებდი. ბავშვი როცა ვიყავი, ჩემზე ზიარამის აკეთებდა, ძალიან მიყვარდა ხოლმე მას საერთოდ რამის, ასე იგი რო იჯდა აკეთებდა და რამის მიყვებოდა. აი ეს მომენტი, ორი ჭიქა გვჭირდება ეს შვრია. ხო და ნუ გავიზარდე, როგორც ძით დაქალები არ მყავს და ყოველს მარტო ვაკეთებდი ხოლმე. ეხლა კიდე თქვენთან ერთად გავაკეთებ. აი ასე, აბსოლუტურად კარგად. მოკლედ, ორი ჭიქა გვინდა შვრია. ჩვეულებრივი უბრალო შვრია. ჭიქა ნახევარი გვინდა შაქარი. აი! ერთი. ესეც. ნახევარი. შაქარი. ნახევარი ჭიქა გვინდა წყალი. ვაუ, დედა! სამარხვო პეჩენიების ვარიანტი, ვარიაცია. ფომი ჩავთე. და მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან გემრიელი. ერთხელ გავაკეთე უკვე. და უზომოდ მომეწონა. აი ასე. ამოვურებ. შეგიძლიათ გააკეთოთ გამაფხვიერებლით.
მაგრამ მე ერთი არ მაქვს გამოხვიერებული და სპეციალურად ყიფაც არ მინდა. თან ყოველთვის მაქვს სახლში სოდა და მარწონი. აი ეს ძალიან მიყვარს ეს ზედა ნაწილი. დავია უკვე. სადაც ნაღებია, მამაინც გიმბირია. ყველა ვინც ჭამს ჩემს გაკეთებულს, ვინც იყვის ამ კოდის თვითონ შეჭამაო, ყველა თანახმა, ყველა ჩემიანია, რომ აი ასეთი კოდის გაკეთებული მიიღოს, ასე რომ მოახსპორტდებით. შეგიძლიათ სოდას დაამატოთ ძმარი და მაშინ იქნება სამარხო ვარიანტი, ანუ თუ სამარხო გინდათ, არ დაამატოთ მაწონი. ხო, აი ასე. და ახლა გვინდა ჭიქა ნახევარი ზეთი, მაგრამ მე იქიდან გამომდინარე ცხიმი არ მიყვარს, ვუკეთებ ერთ ჭიქას. Takže já si říkám, co já říkám o lidé. A kde jsou? A já kam jde? A já kam jde? Mám obory, jo? ამის უნახაობა არ შეიძლება. და ახლა ამას უნდა დავამატოთ ფქვილი. სადღაც 3-4 ჭიქა. მე აქ მაქვს გაცრილი უკვე. მივიღოთ ერთიანი შეკრული მასა. არ ჭირდება დაბლენდერება შვრიას პირდაპირ. აი ასე პირდაპირ ფანტასტიკური გამოდის. თავანია ყველა მიაქციოთ და არ დაგეწოთ. ისევ ასე და ფეხზე ავდგე. მე საერთოდ ფეხზე მიყვარს ეს თების კეთება, არც რომ სავიცი ვარ ხოლმე. აი ასე. კიდევ ეს მასა უნდა გახდეს ერთგვაროვანი, ანუ ცომივით. რამდენადაც პროპორციები შეგიძლია ჭიქით დაარეგულიროთ, ანუ თუ პატარა ჭიქით გააკეთებთ, ცოტა გამოგივათ. თუ დიდი ჭიქით გააკეთებთ, გამოგივათ მეტი. ამიტომ გავაკეთე მე დიდი ჭიქით. აღარურებს ამ ეტაპზე, ამიტომ გადავიდეთ ხელით მოზელაზე. ინახეთ როგორია. აი ასეთია და ახლა ეს უნდა ხელით გავაკეთოთ. აი ასე.
შვრია ზურები ხოლმე რაღაც რაღაცები ზოგჯერ არ შეგეშინდეთ ეს ყველაფერი დარბილდება და გახდება შესანიშნავი. Საბოლოოდ გაჩვენებთ როგორი გამოვა ზომი, რომ იცოდეთ როგორი უნდა იყოს. ფიქრობ ეყოფა უკვე. ცოტა კიდევ უნდა, იმიტომ რომ ეკრობა ჯერ კიდევ არ უნდა ეკრობოდეს არაფერს ჭურჭელს, ანუ საკმაოდ ცხიმიანია. ზე ჭიქა ნახევარი უწერია ფქვილი, წარმოიდგინეთ. მინი ჩადიდეს კამერა შემოვიდა. რასაც რა თქმა უნდა მე არ ვაკეთებ, ვერ წარმომიდგინე. ყოველთვის ვამციებ ხოლმე ცხიმის რაოდენობას, იმიტომ რომ არ მიყვარს. აი როცა რამეს ვჭამ და ძალიან იგრძნობა ცხიმი ზედმეტად, თუმცა ნაკლები როცა ცხიმი არაა გემრიელი ხოლმე, მაგრამ ზედმეტიც არ მიყვარს ნებიადად. ესე იგი, რეცეპტი როგორია? ეხლა ვიტყვი და ვინც კომენტარებში დამიწერს, რომ რეცეპტი მინდაო, გამოჩნდება, რომ ვიდეოს არ უყურე. ორი ჭიქა შვრია, ჭიქა ნახევარი შაქარი, ჭიქა ნახევარი ზეთი, ნახევარი ჭიქა წყალი, სოდა ძმარი, ან გამაფხვიერებელი, ან სოდა და ცოტა მაწვანი, თუ სამარხოლარი ან სარაკი. და ფქვილი, სადღაც 3-4 ჭიქა. ისეთი რომ მივიღოთ, გაჩვენებთ როგორი მასა. უნდა მივიღოთ. აი ასეთი. აი ასეთი მასა უნდა მივიღოთ მე. ახლა ამას დავაგუნდავებ და დავალაგებ ჟარომაზე, რომელიც აგერ მაქვს. ასე ჩორბად ვიღებ გუნდებს, ვაკეთებ ასე და ვალაგებ. დაახლოებით ერთი ზომის თუ გინდათ რომ იყოთ, იყოს. შეგიძლიათ აიღოთ იმითი, რა ქვია, კობზით და ყველა დაახლოებით ერთი ზომის იქნება. ძალიან მომინდა, მერე დამეზარა, მაგრამ მერე მისრულს იგადით, გადისაწესხვი მერე დავძლია ამში არ მაცეს და გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა. მოვალდე, მოვალ ეხლა მე, აი პეჩენიას შევდებ ბუნელში და მოვალ. გაასეირნე. ქალები მაქ კატასტროფულად ცხიმიანი. ეხლა ვედერიკო მოვდივარ ჩემი პატარა.
მიყვანე ხელში. Ავში რა ტირილს იწყებ, ჩო. ჩემი გული საგულეს აღარ არის. ასე მეგობრებო, გავაკეთეთ ხემრიელი პეჩენიები. ესმა გააკეთა და მიწერა, რომ გავაკეთეო და ძალიან მომეწონა. ძალიან მიხარია, რომ გააკეთეთ და მოგეწონათ. სახში გაკეთებულს არაფერი არ ჩობია საერთოდ. მოვარდე, მოვარ, აი ეხლავ, ეხლავ. უიმე, ჩემი პატარა. მინახეთ, მასტი გუნდებია. ეხლა ამას ესე დავაჭერთ ხელს, მივაბრტყელებთ, ერთმანეთს არ ეკრობა. გუმელში წინასწარ გახურებულ გუმელში. აი ასე გამოვა კიდევ ერთი მაგდენი დახლობით. ორი ტაფა მოკლედ. ამდენი კიდევ დამრჩა სამი. აი ასე შემოკარგებო. აი მეგობრებო, ასეთი გამოვიდა. წინაზე სულ სხვანაირი გამოვიდა, ახლა სულ სხვანაირი მეორედ გავაკეთე. თუმცა მივხვდი მიზეს, რატომ არის ეს განსხვავება. წინაზე იყო მრგვალები და არ დაიშალა, ანუ ახლა დავაკელებ ფქვილი და მივხვდი მე, რომ ესე იგი იმის მიხედვით არის ფქვილს რამდენს გავაკეთებ. თუ ნაკლები, აი ასე იშლება და ხელი, ანუ სიგანეში მიდის, ასე ვთქვათ. თუ არ დააკლებ, ანუ იმას ფქვილს, საერთოდ არაფერს აღარ უნდა ეკრობოდეს, მე ცოტა მაინც დავაკელი. მაშინ გამოვა ისეთი, როგორც წინაჭერზე გამომივიდა. აი ასე, მაგრამ უზომოდ გემრიელია, გემოზე ეგ საერთოდ არასახულა, მინდა გითხრათ. აი ნახეთ, ნახეთ როგორი გამოვიდა. მიდი, მიდი ამოიღე. თეფში? თეფში? ა, სხვა თეფშს ამოიღე. ხიმი საერთოდ არ გაგვიკეთებია. მე იმიტომ ვერ ვიღებ ბავშვებო ამას, რომ ევა მიჭირავს ხელში. ანუ ხიმი არ გამიკეთებია იმისთვის. ფორმისთვის. იფი. აუ, იმენა და დაშალა. ორი ოხ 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 წავედი, წავედი შეიძლება. ორივე ერთად მოიღე. აი მეგობრებო, აი და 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 მოკლედ არა, აი ხა დაჭრილები რაც არის, გუშინ რო იყო დაჭრილი ისიც ესეც და ხო შენ ისე შენ გემოვიდე. ხო, მაგა ეგ უნდა მოიხარშო საწმის კამბოდი და სხმით არ გეთე. ხო, მოკლედ გუშინ, ხო, გავაკეთე. გუშინ მოკლედ კომენტარში და კომენტარებში დამიწერეს დეჟავუზე, რას ფიქრობო, ანუ როგორია შენი აზრიო.
დეჟავუზე არის აზრი მეცნიერების, არის ეზოტერიკის და არის ჩემი. ესე იგი, მეცნიერები ამბობენ, რომ ეს არის უბრალოდ გონების შეცდომა. ანუ ნეირონებში ხდება შეცდომა და ის რაც არ ყოფილა, ადამიანს გონია, რომ უკვე იყო. და ეს არის პირველი რამდენიმე წამიან წუთი და ეს არის უბრალოდ შეცდომა და არანაირ მისტიკას არაფერს არ უკავშირებენ. ეზოტერიკაში რა თქმა უნდა ამბობენ, რომ ეს შეიძლება არის წინა ცხოვრებიდან, მაგრამ იცით როგორი რაღაცა, მე მაგალითად მქონია, მე შენ მქონიას ვარა დეჟავუ, ეგეთ მკითხეს, მე მქონია დეჟავუ, ვინც არის ის ვიტყვი, რა არის ეგ, ანუ როცა ხარ რაღაც სიტუაციაში და გააჩნია, რომ ეს ყველაფერი უკვე იყო. აი ზუსტად ეს სიტუაცია, ეს მომენტი, სადაც ახლა ხარ, რაც ხდება ახლა შენ თავს, რომ უკვე იყო. მე მქონია, სხვა შეიძლება ბავშვობაში უფრო ხშირად მქონდა დეჟავუ, ვიდრე ახლა მაქვს. წინა ცხოვრებას არ ვიცი, იცით როგორი რაღაცა არის, რომ მქონია დეჟავუ ამ ცხოვრებასთან დაკავშირებით. ანუ ამიკითხავს, რომ არიან ადამიანები, მაგალითად კარლ გუსტავ იუნგზე ამბობენ, რომ მან ნახა რაღაცა ფსიქოლოგის ნახატი, რომელსაც ეცვა ფეხზე ბატინკები და ამბობდა, რომ შეგრძნება მაქვს, რომ ზუსტად ეს ბატინკები ახლაც მაძვია ფეხზე. ანუ ეს იყო სადაც 200 წლის წინანდელი ნახატი და ასეთი დეჟავუ ქონდა, მაგრამ მე არ მქონია ასეთი დეჟავუ. ასევე გამიგია, რომ მაგალითად იყო ბავშვი, რომელიც პატარა 9 წლის ასაკამდე იყო და ამბობდა, რომ მე ვარ ესა და ეს კაცი, ამათ ამ ქალაქში ვცხოვრობდი, სხვა ქვეყნის სხვა ქალაქს ამბობდა, მყავდა ცოლი, რომელსაც ჰქვია ეს და მართლა წაიყვანეს ეს ბავშვი იქ და მართლა იყო კაცი, რომელიც რაღაც დროის წინ გარდაიცვალა და ანუ ვიზაც ამბობდა ეს ბავშვი, რომ მე ვიყავიო. ანუ მართლა არის ეგეთი რაღაცები, მაგრამ მე ასეთი დეჟავუ არ მქონია. ანუ რაც მახსენდება, ასე ვთქვა, წინა ცხოვრებიდან, ეგეთი არ მქონია. მქონია ამ ცხოვრებაში, ანუ ზუსტად ეს სიტუაცია იყო. მე ვფიქრობ, მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის გონების შეცდომა. მე მჯერა მისტიკის, მე მჯერა სამყაროს სულის, მე მჯერა ეგეთი რაღაცების და ვფიქრობ, რომ არის რაღაც, რასაც უბრალოდ ვერ ახსნის ადამიანი ალბათ და რა ვიცი, არანაირ შიში არ მაქვს მაგის მიმართ, არანაირი ცუდი სუდის არ მანქანაით დამოკიდებულება, ვიგი ძალიან საინტერესოა და განსაკუთრებით კიდე მაინტერესებს ხოლმე ის ვარიანტები, როცა მაგალითად ეს იყო წინა ცხოვრებიდან რაღაცა გზავნილი, ასე ვთქვათ. როგორც ამბობენ, ჩვენ ვისაც ჯერა რამდენჯერმე დაბადების რეინკარნაციის და ასე შემდეგ, როგორც ამბობენ, ჩვენ ადამიანები ცხოვრების განმავლობაში ხვდებით რაღაც სიტუაციაში, სადაც გვახსენდება რაღაც მომენტები, გვახსენებს იმ წინა ცხოვრები, ანუ რაღაც ისინია გზავნილები, ასე ვთქვათ, დატანილი და გვახსენდება ის წინა რაღაცები. შეიძლება იყოს ესეც, შეიძლება მქონია ეგ შეგრძნებაც, ანუ რაღაცა ძალიან ღრმა წარსულიდან თითქოს რომ გახსოვს, რაღაცა ისეც თიაც თითქოს უბრალოდ არასდროს ყოფილა და არ უნდა გახსოვდეს, მაგრამ ეს იმდენად ღრმა შეგრძნებაა, რომ აი ვერც კი იტყვი, იმდენად ღრმა შეგრძნებაა და ვერც კი იტყვი რააზეა საუბარი, არ ვიცი ვისაც ქონიათ, ალბათ მიხვდებით რაზე ვლაპარაკო. გე, ნუ მოიგმიდე ხელი დე. ასე რომ დეჟავუზე, რა ვიცი, მე ესეთი გავთქვა რაღაც ძალიან კონკრეტული ჩამოყალიბებული აზრი მაქვს არ არის მასზე, ასევე არ ვფიქრობ, რომ გონების შეცდომა და მეტი არაფერი. მიმაჩნია, რომ რაღაც მიზეზი აქვს, მე ყველაფერს მიმაჩნია, რომ აქვს რაღაცა მიზეზი, რაც ხდება ამ სამყაროში და ასევე როგორც ვთქვი, მჯერა მე ზებუნებრივი ძალების და აი ასეთი იყო ჩემი პასუხი დეჟავუზე. ალბათ შეიძლება არა დამაკმაყოფილებელიც კი იყოს ეს პასუხი, მაგრამ
გავთქვათ რომ ბევრი მიფიქრი ამ საკითხზე, ნამდვილად არ არის ასე, არ ჩავკითხავები ვარ და ჩემ ცხოვრებაში ეს რაღაც დიდი მნიშვნელოვანი როლი არ ქონია ამ საკითხს, ამიტომ აი ასე მიდილოთ რომ გავაკეთე პეჩენიები, მინდა და ეს პეჩენიები განვეთებინათ ბრუცოთ კი გავაკეთე თქვენთან ერთად, მაგრამ მე მინდოდა ეს გადმოგება მთელი ამბები თქვენთან ერთად გამაკეთებინა, მაგრამ მინდა გაცა და ამ გოგონამ ისეთი ამბავი დამაყენა. რა პეჩენი არის პეჩენი? მე ძალიან სიმჭირდება მე პეჩენია, ძეს ჭამშვენიერს და ან თქვენა გინდათ ეს პეჩენიები რას მაიმუნებ და რას მასხარავთ და მეჩუბა და მეჩუბა ხოდი და მეჩუბა და მეჩუბა ვარ ორი თებში გამოვიდა. ეს იგი არ ვიცი რა შეიძლება იყოს უფრო გემრიელი ვიდრე სახში მომზადებული გემრიელი შვრიის პეჩენიები. ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარს და დილას ყავასთან არის ფანტასტიკური. ერთადერთი მე ასე შეუცვლი ისაი რომ ჩემთვის ჩიქენახევარი შაქარი ძალიან ტკბილი. ანუ შაქრო ყავას რომ უნდა მიაყოთ, ეს კი არის ყავას. ან კიდე მაწონს ან ძეს რაღაცას რომ განეიწავოს ცოტა. და მე მაგალითად ჩემთვის რომ ვაკეთებ და გავაკეთებდი მარტო იმითი. რა ქვია, ერთი ჭიქა შაქრი და ასევე დავუმატებდი იმას არახის მიწის თხილს. ბავშვებს არ უყვართ ძალიან ის ქიშმიში, თორე ქიშმიში შეიძლება. მაგრამ ქიშმიში დავუმატო ჩათვალე რომ არ შეჭამენ და ქიშმიში ხაზია გადასმული. აი ასე. ეს ვერ დავლიჯერაქამ და ყავა ადამიანები კიშა ჭამენ და შენია ორი ხალი, მაგრამ ყავა აქამდე არ დამილებია. ვერ მოახერხე ერთმა ასება არ დამაცადა უბრალოდ დამცდა ყავი და ყავა დამელია აქამდე. აი ასე. ხო. და კი რაღაც თქმა მინდა და მაგა გადავიდე. პატარა ბავშვმა რო იციან ხომ თქმა ისე თქვი. ეს არის პილოლო. ჩვენ ყველა თამაშობთ აქ თავისი ამბავი, თავისი ისტორია, რომელსაც უყვებიან ევას. მაგალითად ეს არის პილოლო. და პილოლო მოუყარა, საიდან მოვიდა, როგორ მოვიდა, რატომ მოვიდა, ევასთან რომ მოვიდა და ასე. და მე მომივიდა იდეა, თუ ჩავიწერო ეს ამბები. სათამაშოები რა შეყვებიან ევას. ხედიდა. ეს უყვარს და ანგიშდება ამაზე. უყურებს ხოლმე ამას და შესტრფის. ხედიდა. სიცოცხლე. არ ვიცი ვიდეო კიდე გაგრძელდება თუ არა. რომელი საათია ახლა? 11 საათია უკვე და დავიწყე გადაღება რომელ საათზე დილაუთენია. მინდა რომ გემრიელად დავშდე, ჭამო პეჩენია რამესთან ერთად, მაგრამ მეჭება რამდენად მომცემზევა მაგის საშუალებას და ამიტომ ამბობ არ ვიცი თქო. მოკლედ ვიტყვი მაინც იმას, რაც გავიფიქრე, რაც გამახსენდა ჩემმა ერთ-ერთმა მაყურებელმა, რომელიც ძალიან მიყვარს, შორენამ, რომელიც ადრე სხვანიკის იყო და მაშინ ძალიან მიყვარდა მე, დაიკარგა რაღაც პერიოდი აღარჩან და ახლა ისევ გამოჩნდა, ძალიან გამიხარდა და მაგან თქვა ან ჩემს გასკურაზე, რომ მოდი ნინის გასკურა უყიდოთ და სხვა შორის გამიკვირდა, მეგონა რომ არა გამოხმაურება ამას არ მოყვებოდა. კომენტარებში საკმაოდ ბევრი ადამიანი გამოეხმაურა, პირადში საკმაოდ ბევრმა მომწერა. ძალიან გამიხარდა, ძალიან გული გამიტბა და ისეთი მომენტია, რომ და ამასთანავე ვიცოდი მაშინვე, რომ ამას მოყვებოდა ძალიან დიდი ნეგატივი იმ ადამიანის მიერ, ვისაც გულში ძალიან დიდი ბოღმა ყოველთვის და ვისაც ვერ წარმოუდგენია, რომ ადამიანმა შეიძლება რაღაცა გასცეს ან რაღაცა მიიღოს და
ფიქრობდი, ანუ არ ვიცოდი რა მეთქვა, ანუ რა მე ფორმა მივცეთ ამასო, როგორღაც ნინი თავში ანკარიშის ნომერი დადოსო ან რაღაცაო და ანუ როგორღაც შევაკროოთ ეს ფულიო, ახალი გასკურის ფული და მე თავი ძალიან უხერხულად ვიცდენი, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ადამიანს ამას გეუბნება, ეს ნიშნავს რომ უყვარხარ, ეს ნიშნავს რომ გულთან მიაქვს შენი ამბავი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა გამოაბესკუდი ამას და თქვეს რომ აიო იმიტომ ამბობს რომ ეს არ მაქვს, ეს მინდა და არ მაქვს, რომ ხალხმა უყიდოს რა ხაწავ, ნამდვილად არასდროს ჩემმა იმ მაყურებელმა ვისთვის ადმიან ვიდეოებს ვიღებ, ძალიან კარგად იცით რომ მე არასდროს არ მითქვამს და იგრძნობა კიდე ხოლმე ეს ყოველთვის ადამიანში, მე არასდროს არ მითქვამს რაღაცა იმისთვის რომ ვინმე რამე მიყიდოს, ანუ არასდროს ამის გამო არ მითქვამს, მაგრამ მე ვარ ის ადამიანი, რომელიც მაგალითად გუშინ ამზრიას აძლევდნენ 21-ს და არა არ მინდა 4-ა და მე უთხარი და დედამერქი როცა გაძლევენ უნდა აიღო, იმიტომ რომ სამყარო ასეთია, რომ რაღაცას გიგზავნის უნდა მიიღო და თუ არ იღებ ეს ცუდია, ანუ ეს რაღაც ხელის ყრა და ეს ყველაფერზეა, ეს წარმატებაზეა, ეს სიყვარული როცა მოდის იმაზეა, ეს ეკონომიურ ანუ ფულის თვალსაზრისით ყველაფერზე ასეა მოკლედ და მერე ეგრო უთხარიანდეს დავფიქრდიო, შენ მეთქი, შენ შეგიძლია თუ არა მეთქი რომ მიიღო ის, რასაც ვთქვათ სამყარო გიგზავნის და მერე ჩემი ასე ვთქვათ გარკვეულის სისუსტის ჩემ თავთან მეჩვენ შემოცხარო იმის გამო რომ მე ხა ყოველთვის ვამბობ რომ ჩემს არ აქვს მნიშვნელობა ვინ რას იწვის და ის რომ ვიღაც არასწორად გაიგებს მაგის გამო რატომ უნდა თქვა უარი როცა ადამიანი მთელი გულით თავაზობს და მე მომფიქრე ეს რაღაც რომ ჩავწერ ვიდეოს, სპეციალურ ვიდეოს, რომლის ქვეშაც მივხვდეთ ანგარიშის ნომერს და თქვენ ყველას, ვისაც გიქნება სურვილი და ვისაც რამდენი შეგიძლიათ, შეგიძლიათ შეიტანოთ წვლილი ჩემი გასკურის ყიდვაში, ერთად ვიყიდოთ ეს გასკურა, დავდგათ, ავარჩიოთ, ვიყიდოთ და გამოაცხოთ ხოლმე გემრიელობები და მე რომ მექნება ეს, მე მექნება თქვენგან და ეს იქნება ძალიან საოცარი, ძალიან სასწაული, ეს იქნება მსხვრევა სტერეოტიპების, რომ არავინ რომ დაგჭირდეს ხუთ თეთრს არ მოგცემს, ასე რომ ამბობენ, ეს იქნება ასევე მსხვრევა სტერეოტიპების, რომ აი ხალხი ასე ცუდია, ასეთია, ისეთი, არაფერიც არიან ცუდი ადამიანებიც, მაგრამ ჩემი ვიდეო ცუდი ადამიანებისთვის არ არის. ანუ შორენა მითხრა ეგეთი რაღაცა, როცა მე უთხარი მერიდება მეც აქ კომენტარებში წერია კიდეც რომ ანუ ამას აკეთებს მხოლოდ ის ადამიანი, ვისაც შენ ნამდვილად უყვარხარ და ვისაც შენ ნამდვილად უყვარხარ იმ ადამიანთან მოსარიდებელი არაფერი არ არისო და ეს ნამდვილად ასეა. მე არავის არაფერს არ ვთხოვ, არავის არაფერს არ ვალდებულებ, ვისაც უბრალოდ ენდობა, ვისი კეთილინებაც იქნება, რამდენიც ისე შეიძლება ადამიანს გაიღოს, რომ გულში ხინჯი არ დაშეს, თვითონ არ მოაკლდეს მის ოჯახს, მის რა ვიცი ყოველდღიურობას, ნაი მხოლოდ იმდენის მიღება შემიძლია მე და თან ძალიან მახარებს, თან მე ვიდება კიდეაც და თან ვიციო ძალიან ბევრი ცუდი ადამიანი გულზე გასკდება და ძალიან დაიბოღმება და ბევრი ცუდი ანუ ბევრ ცუდსაც მოიტანს ეს, მაგრამ გავფილტრავ, წავშლი და ვბლოკავ, იმიტომ რომ ასეთ ადამიანებთან არ აქვს საზე არც ახსნას, არც საუბარს, არაფერს, იმიტომ რომ ვცადე ყველაფერი, ვცადე და მივხვდი რომ აზე არ აქვს, უბრალოდ უნდა დააიგნორო, უნდა მოიშორო, რომ შენს გარშემო არ იყვნენ. მე არ ვნადირობ გამომწერებზე, მე არ მინდა ეს ბინძური ხალხი მყავდეს, მე მინდა ჩემი აუდიტორია იყოს აბსოლუტურად ისეთი ჩემი მონათესავე, ასე ვთქვათ, როგორც ძალიან ბევრია ადამიანები, რომლებიც ელოდებიან ჩემს ვიდეოს, ადამიანებს, რომლებსაც ოჯახის წევრად მივაჩნიათ და ვისთან ერთადაც მე თვითონაც ძალიან მიყვარს ყავის დალევა, ზოის გატარება, ვიდეოს გადაღება რამდენად შემიძლია. ეხა ხო ხედავ, ძალიან ვცდილობ, ანუ ბავშვი არ ჩერდება ჩემს გარეშე, მაგრამ ძალიან ვცდილობ ხოლმე, იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი სიამოვნების მომტანი. იმიტომ მატერიალურად თითქმის არაფერი არ მოა. ნუ რაღაც კი მოაქვს, მაგრამ ეს არ არის ის, რომ ვისაც შეიძლება ადამიანმა თუნდაც მაგალითად ბავშვი თუნდაც ნახევარ საათით დატოვოს.
დასაჟოთ ჩემთვის ამ თანხა არ არის და მატერიალური ისრის ეს ნიშნება ჩემი შვილები დავტოვა და ამ თემაზე კიდე მოცალკე ვიდეოში ვისაუბროთ. აი ესე შემოთქმილებო, ესე იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწყალთ და ლაიქეთ, ასე დამიჭირეთ მხარი, კომენტარებში თქვენი აზრი გამიზიარეთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ძალიან მიყვარხართ. გეხატებით ვიდეო არ დასკიფოთ, უყურეთ ხოლმე. ესეც არის დამატებითი ცენტი ჩემთვის. და გამოიწერეთ არხი, თუ არ გამოგიწერიათ აქამდე, ესეც არის დამატებითი სტიმული ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტი უყურებს გამოწერის გარეშე. მე კიდე ძალიან ძალიან მიყვარხართ, კოცნით და მომავალში